გამარჯობათ მეგობრებო. თუ თქვენ მე მიყურებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ჩემს არხზე იმყოფებით. დღეს მინდა რომ ქართულ ავიაციაზე გელაპარაკოთ. ესეთი საკითხი აქტუალური მანდამაინც მაშინ ხდება, როდესაც სტიქიური უბედურების დროს დავდგებით და უმოქმედობა სახეზეა. საზოგადოება და ერი გრძნობს იმ უბედურებას, რა უპასუხისმგებლობაც გამოწვეულია ქვეყანაში მაშველი ავიაციის არ მქონით. ამიტომ ძალიან ბევრია სპეკულაციები ოპოზიციის მხრიდან და ხელისუფლების მხრიდან, ერთმანეთს აბრალებენ ქვეყნის უბედურებას. ამიტომ ერთხელ და სამუდამოდ ჩემი მაყურებლებისთვის განვარტავ, თუ რაშია რეალობა და რა არის მითი. დაახლოებით 10 წელიწადი ვიმსახურე შეიარაღებულ ძალებში, მათგან 4 წელიწადი ვიყავი საზენიტო სარაკეტო ქვედანაყოფში, სადაც ვახდენდით საჰაერო სივრცის მონიტორინგს. ეს იყო მარტივ ენაზე რო გითხრათ რადარები. წლების მანძილზე მე ხელმძღვანელობდი საფრენი აპარატების დაკვირვებას, გაცილებას, როგორც ჩვენი შეიარაღებული ძალების, ისე მოწინააღმდეგის საჰაერო სივრცის დაზვერვას. ამიტომ ეხლა რასაც ვიტყვი, რა თქმა უნდა, ეს არ არის დილეტანტიზმიდან გამომდინარე და ვისაც არ აქვს სურვილი რომ მოუსმინოს და აღიქვას ეს რეალობა, ეს მისი პირადი პრობლემაა. მე არ მინდა ამ თემას შევეხო პოლიტიკური ნიშნით. ზოგადად მე არა ვარ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი, არც არასდროს არ ყოფილვარ პოლიტიკურ პარტიაში და საერთოდ ვიზიარებ ილია ჭავჭავაძის სიტყვებს, რომ პარტიები დაღუპავენ საქართველოს. ახლა საკითხთან დაკავშირებით ახლოს რომ ვიყოთ, მე არ დავიწყებ ჩაძირვას ტექნიკურ მონაცემებში და არც არავის არ აინტერესებს ახლა ამ წუთას რამდენი მატორის ბრუნი აქვს, ვთქვათ რუსულ მირუას, რომელიც აკვავს საქართველოს შეიარაღებულ ძალებს და საერთოდ ჩვენი პოტენციალი, საავიაციო პოტენციალი მოიცავს სულ სამი კატეგორიის ვერტმფრენს. ესენი არის მირუა ტიპის ვერტმფრენი, იქ შეიძლება რაღაცა მოდიფიკაციაში იყოს ცვლილება, მაგრამ ეს იმდენად უმნიშვნელოა ახლა საზოგადოების ყურადღებისთვის, რომ ამაზე საუბარს არ გავაგრძელებ. საკმაოდ ძლიერი თვითმფრინავია, მაგრამ ხრუშჩოვის დროინდელი. თქვენ წარმოიდგინეთ, ამას თავისი ისტორია აქვს და ახლა ამაზე უბრალოდ არ ფიქრობ, რომ ახლა დღეს ეს საინტერესო იყოს ფართო მასებისთვის. ეს არის მრავალფუნქციური, მრავალი დატვირთვის ძირითადად იყენებენ სატრანსპორტო საშუალებებისთვის, იყენებენ ლოგისტიკური მიმართულებისთვის, როგორც არმიაში, ისე სამაშველო კუთხით. მას შეუძლია ასევე აიკიდოს საბრძოლო მასალა და ბრძოლის დროს განახორციელოს მოიერიშე თუ თავდაცვითი ფუნქციები. ამიტომ არის ის მრავალპროფილიანი, მაგრამ რეალობაში საქართველოს თავისი რესურსით, ეს რაც საბჭოთა მემკვიდრეობისგან ერგო, ძალიან მძიმე მდგომარეობაში ყავს. ეს არის ეგრეთ წოდებული მიმინო ცნობისთვის. ახლა რა მინდა გითხრათ, ამის ფრენის რესურსები ამოწურულია. თვითმფრინავს, როდესაც ეწურება ფრენის რესურსები, საჭიროა მისი რემონტი. რემონტის სხვადასხვა ხასიათები არსებობს. არის კაპიტალური რემონტი, სადაც აბსოლუტურად ხდება თვითმფრინავის ვერტმფრენის ტექნიკური მომსახურება. ამის შედეგად რა თქმა უნდა იზრდება მისი ფრენის რესურსი და ეს ყველაფერი ასახულია იმ ტექნიკურ პასპორტებში, რომელიც შემდეგ აძლევს თქვათ სახელმწიფოს ამ საფრენი აპარატის გამოყენების საშუალებას. ეს ერთი არის სადესანტო თვითმფრინავი, რომელსაც ჩვენი არმია ფლობს. ესეც საბჭოთა მემკვიდრეობა. ეს ვერტმფრენი უბრალოდ არის პირდაპირ სამხედრო დანიშნულების სადესანტოსი, Mi-24, იგივე კრაკადილი. რა თქმა უნდა, აქაც რესურსის კუთხით ძალიან მოვიკოჭლებთ, იმიტომ რომ თავისთავად საქართველოს არ აქვს ის ეგრეთ წოდებული სათადარიგო მასალები, ზავჩასტები, ვისაც პრორუსულად უნდა ამის გაგონება ვერ ვაზიამოვნებ. რა თქმა უნდა, ხუმრობით, რომ მოახდინოს ამისი
remonti, nebismieri donis, ikneba es capitaluri adgilobrivi tu ase shemdeg. Este un lucru care nu e vorba de samhadro operație, și ușor o cheta e vizdros, a sebe, care nu e vorba de desantire bistuis, ali și geaușnuli, ta mas și uzlia desantis gadasma, cu onda cotirebuli rau de nobit. Acum ar ce e heba americul saciucars, rad cu onda este se scracadilit, e cât cum șua perioadis comunisturi picis nați armia, da, ne uit cu rog, sacma od zlieri, sacma od gamo henebuli aparatia, magram isro, tkvat, tres amis maximaluri gamo henebis efecti condes, kinda samhadro mimartulebit, kinda tunda samashvelo mimartulebit, rad cu onda amaze saubari, ehla arhir simitoro, arsebops ragața. Ori sami erteuli, romelți să se amate greț de bun paradebze, arnahul tavi suplebas roze imot. Cam o cauta u canalida nashams zet, aesaris sol. Acum ar ceheba americul saciucars, mi-am asta ubrundevi, americul saciucars esaris irokezi, romel sa vietnam izdros, ichenebda, americii și ertebuli statebi. Tkuen tavi stavat, am conflict izdros, miganiș nept. Mi se izueleze, tumsa, Gheorghi s-a acazit că mi s-a legat, am nici măloba, chiar acum, tavaria mea, omar, romelic, rogor, gamu, ihenem, smas, solo școala, iar acum, gamu, s-a dat. Ne bismeri, pormate, și ei leba, ihoses, ihoses, samașuelo, tu, ihoses, sau mari mucme de bebi. Mi se funcția aris, armis, harda cera, se vei chita în șeu zli, arat, cum da staționar, luat gana horțilon, sa-ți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 -
unda eseț cotirebulat gadmogța ჩვენმა strategiulma partnerurma da misi momsakhureobis problemebiც არის რა თქმა უნდა იმიტომ აქვს მაგას თავისი დადებითი თავისი უარყოფითი თვისებები და რა შეიძლება ავია პარკს ზოგადად ეს იმდენად ძვირი მომსახურეობა აქ მე იმაშია რომ სამივე მათგანს შეუძლია გარკვეული პირადი შემადგენლობის დატევა ეს არ არის სამხრივად ისეთი ღონისძიებებისთვის განკუთვნილი საფრენი აპარატები რომლებიც აი თქვათ მარტო იქ მართველი რგოლის ანუ პილოტების მეშვეობით შეასრულებს წერტილოვან დაბომბვებს და გამო არა იმათ შეუძლიათ ამ სამივე მათგანს გარკვეული პირადი შემადგენლობის დესანტირება ანუ მარტივად რო გითხრათ ხალხის აყვანა და ხალხის გადაადგილება ტრანსპორტირება რა ეხლა რა არის იცით მარტო ეს ეგრეთ წოდებული ტექნიკა ხო არ არის ამას უნდა რა თქმა უნდა თავის ტექნიკური მომსახურეობა ამას უნდა თავისი ეგრეთ წოდებული სეთები ამას უნდა სათადარიგო ნაწილები ამას უნდა ის დამცავი საშუალებები რაც კლიმატურ პირობებში ინახავს ამ ტექნიკას არის ორი რეჟიმი არის ზაფხულის რეჟიმი და არის ზამთრის რეჟიმი საოცრად ძვირი ღირს მათი მომსახურება ძალიან ძვირი ღირს მე ასე ვიტყოდი მაგრამ როდესაც შენ ხარ სახელმწიფო და როდესაც შენ პრეტენზიები გაქვს თავისუფლებაზე და დამოუკიდებლობაზე ხო მაშინ აგერ პირდაპირ ვეტყვი ქოცებს რომ უფრო ძვირი ღირს თავისუფლება და უფრო ძვირი ღირს დამოუკიდებლობა ვიდრე სამხედრო ავიაციის თუნდაც სამაშველო ავიაციის თუნდაც სამოქალაქო ავიაციის შენახვა ამიტომ თქვენ უპასუხისმგებლო ადამიანებო თქვენ ამაზე ნუ აპელირებთ რომ არ აკავთ თქვენ ხართ სახელმწიფო განცხადებული გაქვთ ეს და თქვენ უნდა გქონდეთ ამისი რესურსი რომ ნებისმიერ დროს თქვენ სამოქალაქო საზოგადოებას თქვენ ზერს თქვენ ხალხს თქვენს გაჭირვებულ ადამიანებს აღმოუჩინოთ დახმარება იქნება ეს თავდაცვითი ოპერაციები იქნება სამაშველო ოპერაციები ასევე მინდა გითხრათ რომ მხოლოდ ტექნიკა ხო არ არის რა ამას ჭირდება კომპეტენტური ადამიანები ვინც რა თქმა უნდა ტექნიკას მართავენ და ემსახურებიან ესენი არის უნიკალური კადრები რომელსაც სახელმწიფოები წელობით მანძილზე ზრდიან ეს არ არის ერთი და ორი დღის ამბავი ჯერ მფრინავით დავიწყებ ერთი სამხედრო მფრინავის რატო სამხედრო მფრინავის იმიტომ რომ ესა უნიკალური მოცემულობა იმიტომ რომ სამხედრო მფრინავ შეუძლია როგორც სამოქალაქო ოპერაციებში მონაწილეობის მიღება ისე სამბრძოლო სამხედრო ოპერაციებში და თავდაცვით ოპერაციებში მონაწილეობის მიღება ამიტომ არის ის უნიკალური კადრი ერთი ესეთი მფრინავის გაზრდა სახელმწიფოს უჯდება 72 კილო ბაჯაღლო ოქრო და ასეთი ადამიანების მოშორება, განეიტრალება, სამსახურიდან გაშვება. ეს არის პირდაპირ არაშეცდომა, არამედ ეს არის ღალატი. ეს არის პოლიტიკური რგოლიდან
გაკეთებული ღალატი, რომელიც საქართველოს განიცადა როგორც ხიდაშელის დროს, ისე იზორიას დროს, ისე ახალაიას დროს, მანამდე კიდე უფრო დიდი ნაძირალაროიჯი და ოქროაშვილი. Და ამას უნდა შესწავლა, იმიტომ რომ ვინც ესეთი ადამიანები გაყარა არმიიდან, ისინი არიან სისხლის სამართლის დამნაშავები, ისინი მიზანმიმართულად მტრობდნენ საქართველოს ოქროს ფონდს. Ერთ-ერთი ესეთი მსხვერპლი, და მე ვფიქრობ, მარტო მისი ოჯახი კი არა და თვითონ საცოდავი მსხვერპლი, ვინც დაიღუპა ეს გმირი ბიჭი, სოსო ოსურაული, კონგოში ჩაკუდა საღაცა ჯუნგლებში, იმიტომ რომ ამათმა 1 მილიონი არ გადაიხადეს, თყვეთრო იყო ჩავარდნილი და მილიონს ვის გადაიხდიდნენ, კობაია კობალაძე უნდა გახდეს, ვეტერანთა დეპარტამენტის უფროსი მილიონერი, იქ ვიღაცის სიცოცხლის გადარჩენაში ხوار გადაიხდის ამათ. იმ კობაია კობალაძემ კიდე მერე მისი დიშვილი უნდა დასვას, იქ გენერლად და უნდა გააგენერლოს და ვიღაცა ყალბი ლელა ჩიქოვანი უნდა გახდეს, ქალი ვიღაცა ზუკნა გენერალი და კაბინეტის გენერლებით უნდა შეივსოს. ის თორე ერთ თუ რამე ჭირდება, ერის ულფეხებზე არ კიდია და ეს მოცემულობა. Და ამას ძალიან ბევრი შემიძლია ვილაპარაკო რა. იქ ფრინავის ხელფასი, ფრინავის კვება, ფრინავის ეგრეთ წოდებული ტრენირება, მისი ფორმის შენარჩუნება, ეს ყველაფერი სახელმწიფოს ხარჯიდან გადის, ხო? ამას იყდის საზოგადოება. Და ეს ძალიან დიდი ხარჯია, ეს არის ბიუჯეტური ხარჯი, რომელსაც ნებისმიერ მომენტში სახელმწიფო იყენებს ყველაზე მეტად თავდაცვისთვის და ეფექტური სიტუაციებისთვის. კინდათ ეს კრიზისების მართვა იქნება თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ყველა სხვა არ შეუძლია დააჯდეს ამ თვითმფრინავს და წაიყვანოს და ეს განახორციელოს ამოცანა იქნება ეს სამაშველოთ თავდაცვითი. ეს შეუძლია კონკრეტულ ადამიანებს. ხო ესეთი ადამიანები თითზე ჩამოსასვლელი ყავს. ჟიგული ხო არა, დააჯდე და იმ წაიყვანო და წამოიყვანო. ეს არის საფრენი აპარატი. ეხლა რაც შეეხება დანარჩენ ტექნიკურ პერსონალს. თვითმფრინავი რო გაფრინდეს, ამისთვის საჭირო არის ტექნიკური პერსონალი, ამისთვის საჭირო არის, რა თქმა უნდა, ჯერ მისი მომსახურეობა, ტექნიკური მომსახურეობა, რომ ის მზად იყოს გაფრენისთვის და პირდაპირ ითქოს ვამ ვძლიოთ, თქვენ ნებართვა გაქვთ გაფრენაზე. ჩემო კარგებო, ესეთი ადამიანები დღეს კონგოში არიან წასული და კონგო შეერაღებულ ძალებს ემსახურებიან იმისთვის, რომ თავი გადაერჩინონ. იმით რატო იცით? მეგობრები არიან იქ ბევრი ჩემი. რატო იცით? იმიტომ რომ გაყარეს ქართული შეერაღებული ძალებიდან. არ ჭირდებათ მაგათ ავიაცია, ჩვენ რაში გვჭირდებათ? დავაკონსერვოთ ავიაციაო. ავიაციის დაკონსერვება მის შენახვაზე უფრო ძვირი ღირს, ეს არ არის პატარა ამბავი. და როგორ აკონსერვებ და იზორია ამ ავიაციას მე ვერ გეტყვით. ახლა რაც შეეხება თვითონ საში რაც ხდება, საში კიდე საჭიროა რადიო მოწყობილობები, რომლებიცაც ის უკავშირდება მიწას, სადაც კავშირი აქვს, საიდანაც იღებს კოორდინატებს, საიდანაც ხდება უკუ კავშირი დუპლექსის რეჟიმში, ეს არის ორმხრივი კავშირი, ვინც ამას ახორციელებს და თავისთავად ეს ყველაფერი არის კომპლექსი და სინთეზი იმ შერწყმისა და იმ იდეალური მუშაობისა, რასაც ქვია საჰაერო სივრციდან გინდა დახმარება, გინდა სამხედრო ოპერაცია. ეს ასე მარტივი ხო არა და რადიოლოკაციური სადგურები, რომელიც აკეთებენ ნავიგაციას და აკეთებენ, რა თქმა უნდა, შემდეგ თანადგომას ამ საერთო სურათის. ეს ყველაფერი, რაც მომყევი და რაც ცალცალკე განგიმარტეთ, ეს არის ამოგდებული პატარა მოზაიკური ნატეხები, რაც აუცილებლად უნდა შეიკრეს, რომ საერთო სურათი და ეფექტი მიიღოს მდგომარეობამ. და ქართული ოცნება, ეს სიმახინჯის დიდი ბირთვი, ფიქრობს იმაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ფრენა, გადაადგილება, მისი ოჯახის კეთილდღეობა უზრუნველყოს და ღარიბაშვილის. ახლა მოდი დაუბრუნდეთ დღევანდელ მოცემულობას და დღევანდელ უბედურებას, რო ეს პრიამბულა რატო გავაკეთე. კიდე ერთხელ ვიტყვი, უსამძიმრებ ამ ადამიანებს, ვინც დაიღუპნენ იქ, მაგრამ ეს ანალიზი ამისი უნდა გაკეთდეს, საზოგადოებამ უნდა იცოდეს სწორი ინფორმაცია რა. ნებისმიერ მომენტში ხელისუფლება შეეძლო ეს საფრენი აპარატები გამოეყენებია, თუნდაც იმ შეზღუდული რესურსით, ხო? იქნებოდა ეს მირვა, იქნებოდა ეს მი-24, იქნებოდა ეს იროკეზის ტიპის ვერტმფრენი. ნებისმიერი მათგანი განახორციელებდა ამ სამაშველო ოპერაციის ჩართულობას. არ გააკეთეს, დააგვიანეს, არ უნდოდათ. აი, არის იმაზე დიდი პრობლემები, ვიდრე მე ჩამოვთვალე. მაგრამ ერთი ვერტმფრენის მეტი რო ყოფილიყო იმ მომენტში სტიკის ზონაში, ეს ამის რესურსი დარწმუნებული ვარ ჰქონდა სახელმწიფოს, იმიტომ რომ
იქ რო თუ იმის რესურსია ღარიბაშვილი გადაფრინდეს და გადმოფრინდეს, იქ იმის რესურსიც უნდა იყოს, რომ ეფექტური ძებნისთვის დროულად მოხდეს სამაშველო დესანტის გადასხმა და იქ ოპერაციების განხორციელება. იმაზე არაფერს არ ვლაპარაკობ, რომ ეგრეთ წოდებული სამეცნიერო ცენტრი დელტა რაც აქვს, დიძახიანი უპილოტოებს უშვებთ, ბიძია, თუ უპილოტოებს უშვებთ, რატო ვერ გამოიყენეთ ეფექტურად ეს რაც თქვენ ქვეყანას დაჭირდა ამ შემთხვევაში? ეს იქნებოდა მაგალითად სითბური დაზვერვის დრონები, ან თუ არა გაქვთ, რატო არ იყიდეთ? იმიტომ ნებისმიერ დროს უპილოტო დრონს შეუძლია განახორციელოს სივრცის მონიტორინგი სითბური ელემენტების მეშვეობით, ეგრევე გაიგოს, იმ ხდება რო გადაიფრენს კუბურ კილომეტრებზე, სად არის სითბო გამოსხივების, გინდა ხანძრის, გინდა ადამიანის და ასე შემდეგ. ეს გაზრდიდა ეფექტურობას და ადამიანების სიცოცხლის გადარჩენას, კაცო. და ამათმა რა გააკეთეს? ამათმა გააკეთეს ის, რომ ეს ნაძირლები ადგნენ და 9 საათის განმავლობაში გვამები რო ამოიყვანეს, დაყარეს იმაში, რა ქვია, აგვისტოს თაკარამზეში, რომ ატლებს შეეჭამათ. აი ესეთი უპასუხისმგებლო ხალხი ხართ თქვენ და ღარიბაშვილი იქ ჩაფრინდა და ჩამოფრინდა. კი, პრემიერია, ქვეყნის პირველი პირია, მაგრამ როდესაც ესე დიფერენციაციას უყურებს და ესეთი უპატივცემულობა საზოგადოების მიმართ გამოჩენილი, ეს არ არის მარტო უყურადღებობის და გამოუცდელობის შედეგი. ეს არის ღალატი. ეს არის ღალატი და ეს ღალატი დღეს არ დაწყებულა. ეს არის სტიქიური ღალატი. თუ თქვენ არ შეგეძლოთ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში არ ყოფნიდათ რესურსები, მიგემართათ ნებისმიერი ქვეყნისთვის. ხო, კაი, რუსეთი არ გინდათ, არ გინდათ. თურქეთისთვის დაგეძახათ. აზერბაიჯანისთვის დაგეძახათ. სასომხეთისთვის დაგეძახათ. და თქვენ როცა გჭირდებოდათ, იმათ როცა გჭირდებოდათ, თქვენ ხო ეტენებოდით და მირბოდით იქ. და თქვენ რა, თქვენ ეს მიტო არ გააკეთეთ, რომ არ დაისვას შეკითხვები, თქვენ ერიდებით, თქვენ მოსახლეობის სიცოცხლის გადარჩენა კი არ გინდათ, თქვენ ერიდებით იმას, რომ არ თქვას ვინმემ, რომ აი ამათ რესურსი არ აქვს, თქვენ პოლიტიკურ დარტყმებს ერიდებით. ამის შემდეგ ისმის ეს კითხვა, რამდენად გვჭირდება ჩვენ სამხედრო ავიაცია, რამდენად არის ეს საზოგადოების დაკვეთა. ესეთი შეკითხვები კი მარტო მაშინ რო აქტიურდება, როცა ვიღაცა კვდება, როცა ვიღაცა ესეთი უბედურების ქვეშ არის მოყვეული. ახლა ივანიშვილის შვილები რო ყოფილიყო, ღარიბაშვილის შვილები რო ყოფილიყო, კალაძის შვილები რო ყოფილიყო, მაშინ ხო გაჩნდებოდა ეს სამხედრო ავიაცია, მაშინ ხო გაჩნდებოდა ეს ეგრეთ წოდებული ენზეზე მყოფი რესურსი, რომელსაც არ იყენებენ? აი ეს ხო გაჩნდებოდა. არა, ახლა უბრალო ხალხის შემთხვევაში ეს ახლა არ წარმოადგენს ხარჯის ისეთ მოტივს, რომ ეს გააკეთონ ყველაფერი. ეს არის ზუსტად ის განსხვავებები ქვეყანაში, რომელიც საბოლოო ჯამში მიგვიყვანს დაღუპვამდე. იმიტომ რომ ჩვეულებრივი მოქალაქის სიცოცხლე და ხელისუფლების ოჯახის წევრის სიცოცხლე, ეს არ არის ერთ განზომილებაში გატანილი ღირებულება. ეს არის განსხვავება, ესაც ძალიან ცუდი არასახელმწიფოებრივი მიდგომა. ამათ რა თქმა უნდა რჩებათ იმის დრო, რომ პოლიტიკური ბრძოლებისთვის გამონახონ სივრცე, ერთმანეთს ეჭიდაონ, ერთმანეთს კლან, იყვნენ ქოცები, იყვნენ ნაცები და ხალხი დატოვონ ამ გაჭირვებაში. 30 წელიწადია ეს ასე მიდის და ასე ვითარდება. არ შეიძლება საკითხს მიუდგეთ არასწორად. საჭიროა ავიაცია, მნიშვნელობა არა აქვს ეს რა ტიპის იქნება. უკრაინა რა თქმა უნდა არ ემსახურება ამ პოსტსაბჭოთა ტექნიკის რესურსის გაგრძელებას, რაც მე ჩამოუთვალე. მით უმეტეს და კონცეფტთან დაძაბული აქვთ ეს დამოკიდებულება. უკრაინის ქარხნები გადასულია ფორს მაჟორში, ემსახურება მხოლოდ მის ფრონტს, მის საომარგომარეობას, სხვა ქვეყნიდან ღებულობენ სამხედრო დახმარებას და არავის ახლა ჩვენთვის არ ცალია იქ. აი ეს არის ამ პროცესების სწორი ანალიზი და აღქმა. ამიტომ სპეკულაციას ნუ დაიწყეთ უმრავლეს, ეს არის მითიც და ეს არის რეალობაც და გამოიტანეთ აქედან. უნდა მოხდეს სამხედრო ავიაციის და სამაშველო ავიაციის შეძენა, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერში ტიპებში, თვითმფრინავის ტიპებში არის სხვაობა. იქ უნდა წარმატებულ ქვეყნებში, რა თქმა უნდა, ვერტფრენებს შეუძლია სხვადასხვა პოზიციიდან განახორციელონ შველა, სხვადასხვა სიმაღლეებზე დაეშვან, საკაცეები დაიტიონ, ასე სამედიცინო პროცესები მართონ, დახმარება იქნება პირველადი თუ ოპერაციების გაკეთება ბორძე, ესეთი აღჭურვა, რა თქმა უნდა, წარმატებულ თვითმფრინავებს აქვს და ესეთი აპარატების შესყიდვა უნდა მოხდეს და არა პოლიტიკური ბრძოლები. ცნობისთვის აი ეს ვიდეო ნახეთ, რომელიც სტიქიის ზონიდან ვრცელდება, სადაც მასიურად არის მოჭრილი ხეები გასატანად გამზადებული, ბიძინა ივანიშვილის და მისი ქართული ოცნების ბიზნესი.
აი ეს არის ბიზნეს და მისი კომპანიის ნამოქმედარი ასეულობით მოჭრილი ჯანსაღი ხე რომელიც გამზადებული არის და ყოველდღიურად 10 ტრაილერით მიაქვს საჩხერეში ეს კიდე არის სრული სურათი რაც აქ ჩანს ზემოთ კიდე არის დასაწყობებული აი ეს არის იქით კიდე გძელდება რო ვკითხო ეს არის არა ჯანსაღი ხეები და მეორე შემთხვევაში ეს არის ქველმოქმედებისთვის მოჭრილი ხეები ასწლოვანი ჯანსაღი წიფლის ხეები და მე გვიკვირს რატო ხდება სტიქიები სტიქიები ხდება იმიტომ რომ ამ მაღალმთიან ზონაში მარტოშოვი 1500 მეტრია ზღვის ზონიდან 1520 მეტრი მაპატიეთ არავინ და არაფერი არ არის ხელი შემშლელი იმისთვის რომ თქვათ გაამაგრონ ხელი შეუშალონ იმ მეწყრულ სტიქიურ მოვლენებს და ხდება ესეთი უბედურება საქართველოში არსებობს ძალიან ძლიერი გეოლოგიური სკოლა ამ ადამიანებს ჰქონდათ დადებული ანალიზი საფრთხეების კონდათ ნათქვამი რომ აუცილებლად ეს არის მეწყრული ზონა და აქ უნდა ელოდოს როგორც მოსახლეობა ისე სახელმწიფო მეწყრულ მოვლენებს მაგრამ რა თქმა უნდა ეს ათი რჩევა და რეკომენდაცია არავინ არ გაითვალისწინა და დღეს უკვე უშიშროების დახმარებით ცდილობენ რომ ხელისუფლება ცდილობს რომ ამ ჯგუფის აზრი შეცვალოს და სხვანაირად მიაწოდოს საზოგადოება სულ ამის თქმა მინდოდა მე მადლობთ ყურადღებისთვის ჩვენ ისევ შევხვდებით გამოიწერეთ ჩემი არხი მადლობთ